თავი მეცამეტე. იუდას მეფის იუაშ ახასიასძის 23 წელს სამარიაში ისრაელზე გამეფდა იეჰოვას იეჰუზე და 17 წელს იმეფა. ბოროტ საკეთებდა უფლის თვალში, მიყვებოდა იერობყამ ნაბატისძის ცოდვებს, რომლითაც აცდუნა ისრაელი. არ განშორებია მათ. აღიგზნო უფლის რისხვა ისრაელზე და ჩაუგდო ისინი ხელში ხაზაელს, არამის მეფეს და ბენ-ხადადს მისძეს დიდი ხნით. შევედრა იეჰოვაღაზი უფალს და შეისმინა უფალმა, რადგან დაინახა ისრაელიანების შეჭირვება, როგორ ავიწროვებდა მათ არამის მეფე. მისცა უფალმა ისრაელს მხსნელი და დააღწია თავი არამის ხელს. იწყეს ცხოვრება ისრაელის ძებმა საკუთარ კარვებში, როგორც გუშინ და გუშინ წინ. მაგრამ არ განერიდნენ იერობყამის სახლის ცოდვებს, რომლითაც ცდუნდა ისრაელი. ამ ცოდვებში დადიოდნენ და აშერიც კვლავ ინდებურად იდგა სამარიაში. მხოლოდ 50 მხედარი, 10 ეტლი და 10,000 ქვეითი შერჩა იეროახას, რადგან გაანადგურა ისინი არამის მეფემ და მიწის მტვერივით გათელა. იეჰოვაღაზის დანარჩენი საქმენი, ყველაფერი რაც მოიმოქმედა და მისი სიძლიერე, ისრაელის მეფეთა მატიანეშია ჩაწერილი. განისვენა იეჰოვაღაზმა და თავის მამებთან დამარხეს სამარიაში. მის ნაცვლად მისი ძე იუაში გამეფდა. იუდას მეფის იუაშის 37 წელს გამეფდა იუაშ იეჰოვაღაზის ძე ისრაელზე, სამარიაში და 16 წელი იმეფა. ბოროტად იქცეოდა უფლის თვალში, არ განრიდებია იერობყამ ნაბატისძის ცოდვებს, რომლითაც ცდუნდა ისრაელი. ამ ცოდვებში დადიოდა. იუაშის დანარჩენი საქმენი, ყველაფერი რაც მოიმოქმედა და მისი სიძლიერე, იუდას მეფეს, ამაციას რომეო მეფოდა, ისრაელის მეფეთა მატიანეს წიგშია აღწერილი. განისვენა იუაშმა თავის მამებთან და მის ტახტზე იერობყამი დაჯდა. სამარიაში ისრაელის მეფეთა გვერდით დაიმარხა იუაში. დასნეულდა ელისე და მოკვდა ამ სენისგან. მოვიდა მასთან იუაში, ისრაელის მეფე, დასტიროდა და ამბობდა: მამავ, მამავ, ისრაელის ეტლო და მხედარო. უთხრა ელისე: აიღე მშვილდი და ისრები, მანაც აიღო მშვილდი და ისრები. უთხრა ისრაელის მეფეს: დაადე ხელი მშვილდს, მანაც დაადო ხელი მშვილდს. დაადო ელისემ ხელები მეფის ხელებს. უთხრა: გააღე აღმოსავლეთის სარკმელი. გააღო. უთხრა ელისემ: სტყორცნე და სტყორცნა. თქვა: უფლის მიერი გამარჯვების ისარია და არამზე გამარჯვების ისარი. დამარცხებ არამ საფეკში იქამდე, სანამ სრულად არ გაანადგურებ. უთხრა ელისემ: აიღე ისრები. აიღო. უთხრა ისრაელის მეფეს: დახკარი მიწას. სამგზის დახკრა მიწას და გაჩერდა. გაუჯავდა ღვთისკაცი და უთხრა: ხუთჯერ ან ექვსჯერ უნდა დაგეკრა, მაშინ საბოლოოდ გაანადგურებდი არამს. ახლა კი მხოლოდ სამჯერ სძლევ არამს. მოკვდა ელისე და დამარხეს. მოაბის მოთარეშენი შემოესეოდნენ ხოლმე ქვეყანას ყოველი წლის გაზაფხულზე. ერთხელ კაცს მარხავდნენ ისრაელიანები და აჰა, როცა მოთარეშენი დაინახეს, ელისეს სამარხში ჩააგდეს ეს კაცი. როგორც კი კაცი ელისეს ძვლებს შეეხო, გაცოცხლდა და ფეხზე წამოდგა. ავიწროებდა ისრაელს ხაზაელი, არამის მეფე, იეჰოვაღაზის მეფობის განმავლობაში. შეიწყალა ისინი უფალმა და შეიბრალა. მოხედა მათ თავისი აღთქმის გამო, რომელიც აღუთქვა აბრაამს, ისაკსა და იაკობს, დაარინება მათი განადგურება და თავიდან მოშორება დღემდე. მოკვდა ხაზაელი, არამის მეფე და მის ნაცვლად მისი ძე, ბენ-ხადადი გამეფდა. ხელიდან გამოგლიჯა იუაშ იეჰოვაღაზის ძემ ბენ-ხადად ხაზაელის ძეს ქალაქები, რომლებიც ბრძოლით ჰქონდა წართმეული მისი მამისთვის, იეჰოვაღაზისთვის. სამჯერ დაამარცხა იგი იუაშმა და დაიბრუნა ისრაელის ქალაქები.